სახელითა მამისათა და ძისათა და სული საწმინდისათა. ძვირფასო მამებო, ძმებო და დებო, გილოცავთ ხარების დიდებულ დღესასწაულს. აი მივეჩვიე რომ ვამბობდი ხოლმე, გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევას. ართულია ამის გარეშე ქადაგებით მოგმართოთ ამ სიტყვების გარეშე. გილოცავთ ხარებას. როგორ არის ნათქვამი ამ დღესასწაულის ტროპარში? დღეს ცხოვრებისა ჩვენისა თავი არს და საუკუნიდან დაფარულისა მის საიდუმლოსა გამოცხადება. ძე ღვთისა, ძე ქალწულის იწოდების. აი, ყველაფერს რაც სამყაროში ხდება, ესმით ეს ადამიანებს თუ არ ესმით, საბოლოო მიზნად აქვს საღვთო სიყვარულის ძალით ღმერთთან შეერთება. ეს არის ადამიანის ცხოვრების აზრი, აი ამ ღვთის სიყვარულის ძალით მადლმოსილება. შეგახსენებთ, წმინდა მამები ერთხმათ ამბობენ, რომ ქრისტიანული ცხოვრების მთავარი მიზანი არის სულიწმინდის მოხვეჭა, რითაც ადამიანი, ამის შედეგად ადამიანი მადლით ხდება ღმერთი და აღწევს განღმრთობას. და სწორედ ამისთვის მოხდა ძე ღმერთის განკაცება. ეს იყო მისი მიზანი. მაგრამ აი ისმის კითხვა იმჟამად, იმ საუკუნეებში, ნუ თუ შესაძლებელი იყო ასეთი მადლმოსილება, სრული მადლმოსილება ადამიანის. ათასობით წლის განმავლობაში კაცობრიობა ცხოვრობდა ცოდვებში, უწმინდურობაში, წარმართობაში. მართალია იყვნენ გამორჩეული ადამიანები, მათ შორის წინასწარმეტყველები, რომლებიც წინასწარმეტყველებდნენ მესიის მოსვლის შესახებ, ელოდნენ იმ დედაკაცის გამოჩენას, როგორც ნათქვამია ბიბლიაში, რომლის თესლიც დათრგუნავდა გველის თავს, ესე იგი ეშმაკს. მაგრამ ის არ ჩანდა და კაცობრიობა განაგრძობდა ცხოვრებას ბოროტების და ცოდვის ტყვეობაში. და აი დადგა დრო, როდესაც ზეციდან ღმერთმა მოავლინა ანგელოზი, რომელმაც აუწყა კაცობრიობას ძე ღმერთის დედამიწაზე მოვლინების და ქალწულისგან შობის შესახებ. იმ ქალწულისგან, რომელმაც თვით ღმერთს უნდა მისცეს ადამიანის სხეული. ესე იგი ამიერიდან შესაძლებელი გახდა ეს სრული მადლმოსილება. და ეს პირველად განხორციელდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პიროვნებაში. სწორედ ხარების დროს მოხდა ეს. და ამიტომაც ეს დღესასწაული აღინიშნება როგორც ჩვენი გამოხსნის დასაბამი, როგორც ტროპარშია ნათქვამი, დასაწყისი ჩვენი გამოხსნის, რომელიც შესაძლოა არც მომხდარიყო ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს თავისუფალი ნებით, რომ არ მიეღო ეს ხარება და რომ თანხმობა არ განეცხადა. და აი ასეთ მადლმოსილ ადამიანს, რომელიც სულიწმინდის ჭურჭელი გახდა, შეუძლებელია არ ცოდნოდა რა მძიმე წლები და დღეები ელისმას მომავალში. თუნდაც მისი საღვთო ძის ჯვარცმისა და საშინელი სიკვდილის სახით. შეუძლებელია რომ ეს არ ცოდნოდა. და ასევე ყოველგვარ ადამიანურ გონებას აღემატება მამაკაცის გარეშე ჩასახვის და შობის საიდუმლო, რომელიც მას ეუწყა. მას რომ გაევლო გულში ოდნავ მაინც აი ეს ფიქრები და დაბრკოლებულიყო, ხარება არ მოხდებოდა, არ შედგებოდა. ის კი როგორი ღვთისადმი მინდობით და სიმდაბლით მიუგებს თავარანგელოს, რომ აჰა მხევალი უფლისა,
მეყავნე სიტყვისა შენისა. აი ეს არის მისი საოცარი სულიერება და სიმდაბლე, უპირველესი თვისება. მხოლოდ აი ამ სიმდაბლეში შეიძლება გაიხსნას ადამიანის სული წმინდის მადლის მიღებისთვის. და აი ამ სიმდაბლემ გაუხსნა გული ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს სული წმინდის მისაღებად. და ამ სიმდაბლის წყალობით ღირსი გახდა კაცობრიობა საოცარი ხარების. ამიტომაც წმინდა ეკლესია გვეუბნება ჩვენ, რომ დღეს ღვთისმშობლის გამო ხარობს ყოველი ქმნილება. როგორ არის ნათქვამი ჩვენს საეკლესიო ლოცვებში, ანგელოზთა კრებული და კაცთა ნათესავია რა, დღეს ხარობს. და ხარობთ ჩვენ კიდევ რატომ, ძვირფასო ძმებო და დებო, რომ არა მხოლოდ ღვთისმშობლის გული შეიძლება გაიხსნას სიმდაბლის ძალით სულიწმინდის მადლისთვის, არამედ ყოველი ჩვენგანის გულით შეიძლება გაიხსნას. ეს მოიტანა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ, ეს მოიტანა ამ ხარებამ. მხოლოდ ამ სიმდაბლეში შეიძლება იშვას ნამდვილი ღვთის სიყვარული. ეს სიყვარული კი არის ამაში იღებს დასაბამს ნამდვილი სწრაფვა სიკეთისკენ, ჭეშმარიტებისკენ, მშვენიერებისკენ. აი ძვირფასო ძმებო და დებო, დღეს ამიტომ ჩვენ განსაკუთრებული მოწიწებით, სიყვარულით ვუმზერთ ჩვენი მოდგმის დიდებას და სიქადულს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. მუდამ ვადიდოთ იგი, მადლობდეთ მას და ვევედროთ იყოს ჩვენი მეოხი და შუამავალი, შუამდგომელი ჩვენი და მოგმადლოს ჩვენ ისეთივე სიმდაბლე, წმენა, მინდობა უფალზე და სიყვარული, რაც არის მხოლოდ და მხოლოდ გზა ჩვენი სულის გადარჩენისა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ძვირფასო ძმებო და დებო, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დიდებულ დღესასწაულს ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვით, ღმერთმა მოიხსენიოს, შეიწყალოს და აცხოვნოს აც განსვენებული სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ლოცვით, ღმერთმა გააძლიეროს, გაამთლიანოს და გადაარჩინოს სრულიად საქართველო. ამინ. მრავალი სიხარული მოგმადლოთ უფალმა თქვენ და სრულიად საქართველოს. ჩვენთან არის ღმერთი.